აკავშირებთ ცხრა წელიწადი. ეს იყო ელექტროვის შენობა, ელექტროტექნიკუმის ნულიდან ავად. რო ცხოვრობდით, იქავ ცხოვრობდით, მაგრამ აქ აქ ვეღარ ცხოვრობდით. იქ ყველაფერი ქონდა. ხორთიდან დაწყობილი იმითგან, რაც რამე იყო. კლესა რაც საჭიროება იყო, ყველაფერი ქონდა. ახალთელ საგერა შივრები ვართ, როგორ ამხდეთ. იმ დღეს მოიტანეს ერთი 5 ლიტრა ზეთი, 5 კილო შაქარი და 25 კილო ფქვილი ეგარი ჩვენი ახალთლის შესავალ. ტრადიციები ვკლავდით 200 კილო ანღორებსა. პატრიობდით ერთმანეთსა. კეიფობდით დროს ვატარებით ახალთლებში. ეხლა? ეხლა რა? ეხლა რო დავპატრიო ვიღაცაი, მე რო არ მაქვს სათმელი მოძრავაჭა. მე სულ ოსებში მუშაობდი, ოსებში დავვერდი. ოსებში ვიღა ბრიგადელაცაცა, ინჟინერაცაცა, მექანიკაცაცა. ახალთელთან ერთად ვკეიფობდი და არცერთი ქელეხი და არცერთი ქოტილი არ გამოკლდებოდა ისე, რომ ოსი არ აყოფილიყო. ეხლა ტოლი ვაშათაც კი ვაყენებით ოსებსაც.